თეატროლოგიანი კულტურის მინისტრს სესხის დაფარვაში ახლო ნათესავები ეხმარებიან. თეატროლოგიანს 2020 წელი ხარჯიანი ჰქონდა. ხელფასზე მეტი ბანკში გადაიხადა. მინისტრობის უწყვეტი სტაჟი. წულუკიანს დეკლარაციაში უნდა დაესაბუთებინა. თუ ხელფასზე მეტს ბანკში იხდის, საიდან მოაქვს ეს ფული? ამიტომ ქონებრივი მდგომარეობის შესახებ დოკუმენტში ერთი საინტერესო ჩანაწერი გაჩნდა. კრედიტი მინისტრს ახლო ნათესავმა დაუფარა $15,268, რაც $45,000 ლარს აჭარბებს. ქალბატონო თეა, $15,000 დეკლარაციაში რომელიც გაქვთ მითითებული, რომ ახლო ნათესავმა და მეგობარმა გაჩუქათ, ვინ იყო ეს პირი? ეს ქენი ოჯახის წევრი ხო? ქალბატონო, კი, აბა რა, რა თქმა უნდა, ოჯახის წევრმა გადმოგცათ ეს თან. ხო, ან ცოცხალ. ცოცხალ მოჯახის წევრმა. მეგობარიო, ახსენეთ თქვენ და ვინ იყო ეს მეგობარი? არ ვიცი. თეატროლოგიანი არ ამბობს, ვინ არის ის ახლო ნათესავი, ვინც კრედიტს უხდის. დღეს მოქმედი კანონით სამწუხაროდ დასაბუთება საჭირო არაა. ჩაწერ, რომ ფული ვიღაცამ გაჩუქა, ამას კი არავინ გიმოწმებს. ნამდვილად გაჩუქეს თუ უბრალოდ შავი ფული გაათეთრე. მაღალჩინოსნების დეკლარაციების შემოწმების შემდეგ ახალი ტენდენცია გამოიკვეთა. როცა ვერ ასაბუთებენ, საიდან მოაქვთ ძვირადღირებული ქონება, დეკლარაციაში წერენ: მაჩუკეს. ცეფი მიმიღია, ბეჭედი მიმიღია, ნუ რაღაცები მიმიღია. კი, კი, კი. ქართული ოცნების დეპუტატს ბეჟან წაქაძეს საჩუქრები არ უკურს. აქამდე ბაჯაღლოს ჯაჭვებს ჩუქრიდნენ, მაგრამ იმის გამო, რომ 2020 წელიც მისთვისაც ხარჯიანი აღმოჩნდა, ფულის ჩუქებაზე გადავიდნენ. ბეჟან წაქაძე, რომლის პარლამენტარის ხელფასი მის ხარჯებთან შედარებით გროშებია, 2020 წელს ყველაზე მხარჯველი დეპუტატების ტოპათეულშია. 66,000 ლარი Mercedes Benz-ში გადაიხადა. თითქმის 9,500,000 ლარი მიწის ნაკვეთში, რომელიც წოდორეთში შეიძინა. 122,000 ლარი ავტოფარეხში. როდესაც ფული არ ეყო, დეკლარაციაში ჩაწერა, რომ 9,500,000 აჩუქეს. მაგრამ ბეჟან, აი დეკლარაციაში წერია, რომ აი ეს ნახა მიიღეთ საჩუქრად. მინდა ჩუქრად შეიძლება მიქრას? 9,500,000 გონი, ხო? დიახ. ჩემმა შვილმა, იმიტომ რომ ის ბიზნესში არის, ჩემ კომპანიებში, რომელსაც მე იმასკენი, დამჭირდა თახა და მომცა საჩუქრად. ჩემი შვილია ბიზნესა წაკაც. ესე იგი, ეს არის შვილისგან და არასხვა. არა, შვილი, სხვა ვინ მოხსენს, ახლა 9,500,000. წაკაძე საქართველოს პარლამენტის უმდიდრესი დეპუტატია, ფერწერული ტილოების უდიდესი კოლექციით. ელენე ახვლედიანი 2014 წელს 66,000 ლარად იყიდა. შერპალოვის ნატურმორტი 82,000-ად. მის კოლექციაშია სტალინის თაიგული, შეძენილი 66,000-ად. კანონმდებელს მხოლოდ ნახატები არ ხიბლავს. მოოქროვილ იარაღში 82,000 ლარი გადაიხადა. ხის ჩასადებიან მაუზერში კი 27,000. ამბობს, რომ აქვს და ხარჯავს. ჩვენ ბიზნესში ვარ, და ჩემი შვილი უკვე ერთობრივად 12 წელია და მე უკვე 20 წელი. პარლამენტის წევრები ხშირად წუწუნებენ, რომ დაბალი ხელფასები აქვთ. ამიტომ დეკლარაციაში წერენ, რომ საყვარელ ნივთებს და ფულს საჩუქრად იღებენ. რატომ უნდება ყველას? ქართული ოცნების ლიდერებისთვის თანხის ჩუქება. იმიტომ, რომ ხელფასი არ ყოფნით და ესიციან, თუ ოჯახის წევრების კისერზე არიან. თქვენ ძირითადად მშობლები ჩუქნიან? Ну, მშობელი, ასე ვთქვათ, მონაწილეობს, რა თქმა უნდა, ჩემს იმაში ყოფით საქმიანობაში და გარკვეულწილად აფინანსებს შვილიშვილების სწავლას და ძირითადად აღნიშნული თანხა მიემართება ჩემი შვილების სწავლის დასაფინანსებლად. და 150,000 ლარი მიდიხარჯავს. რა გაჩუქეს ბოლოსში? რა მაჩუქეს? არაფერი არ უჩუქებია, სამწუხაროდ. ყველაზე ძვირადღირებული საჩუქარი ბოლოსში. ყველაზე ძვირადღირებული საჩუქარი ბოლო? ბოლო ერთი წლის განმავლობაში. ბოლო წლის განმავლობაში არაფერი მე მეღია ძვირადღირება. სამწუხაროდ. მე დაეჩუქნა ვინმეს რა. და რამდენიმე წლის წინ მამაჩება მაჩუქა რაღაც, მაგრამ ეს ბოლო ერთი წლის განმავლობაში არ მომხდა. IDFI-ის ყოფილი მკვლევარი საბა ბუაძე, რომელიც ჩინოვნიკების გადამალულ ქონებას წლების განმავლობაში ეძებდა, ფიქრობს, რომ პრობლემა კანონშია. რადგან თუ პარლამენტის წევრი ან მინისტრი იტყვის, რომ ფული აჩუქეს, არავინ ამოწმებს, ჰქონდა თუ არა ამის საშუალება ჩუქებელს. ჩვენ ხედავთ, რომ ქართული ოცნებისთვის გამჭვირვალობა არის
ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პრობლემა სწორედ მათი კორუფციული საქმიანობიდან გამომდინარე და ქართული ოცნება აკეთებს ყველაფერს, რომ გამჭვირვალობის გარანტიები, რომელიც არსებობს კანონმდებლობაში, რამენაერად აი ამ ყველაფერს გვერდი აუაროს. ელისო ბოლქვაძე იცოდა, რომ თბილისში შოპინგის ფუფუნებას დაკარგავდა. ამიტომ ვიდრე დეპუტატი გახდებოდა, საყვარელი სუნამოების მთელი კოლექცია მოიმარაგა. ყველაზე მეტად რაც მე მიყვარს, ეს არის ფრანგული სუნამოები. მე რაც მომწონს, ეს არის შანელი და თვარუცი აკრავებს. თქვათ, მე საფრანგეთში ცხოვრებისას მოვიმარაგე სუნამოები. საჯარო მოსამსახურის საჩუქარი დეკლარირებას ექვემდებარება მაშინ, თუ ის 500 ლარს აღემატება. ასეთ შემთხვევაში ის ვალდებულია თქვას, ვინა ჩუქა და რა ღირს ესნივთი. თუმცა უმეტესობა ასე არ იქცევა. ხშირ შემთხვევაში დეპუტატებს ავიწყდებათ, რა ღირებულების საჩუქრები მიიღეს. ყველაზე ძვირად ღირებული საჩუქარი მეუღლისგან ალბათ დრონი. მე მომწონს რაღაც თანამედროვე ტექნოლოგია, მათ შორის დრონი, რომელიც არის პროფესიონალური. რა კარგად იღებთ? არ ვიღებთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ გაფუჭდა. ბოლოს რაც მოსანდება, მეუღლე მაჩუქა ჩანთა, რომელიც $200-იანი ჩანთა არის, ასე რომ არაფერი ისე. რა ბრენდის? Hermes-ის, კარგი პატენტი. ბოლოს რა გაჩუქეს? ფასტუხი. ბოლოს რა მაჩუქეს? ყვავილები. ბოტასები მივიღე დაბადების დღეზე. რა საჩუქარი, რა ზელ მელაპარაკებით წე. ეს არის მამაპაპისეული ძველი ნაკვეთი სახლი, რომელიც ბებიამისმა აჩუქა ჩემ მეუღლეს. ცოლი და შვილები. მატერიალური? მატერიალური არ მივიღე. აჩუქნია ხოლმე საჩუქრებს? დიდარი მეგობრები არ ყავს თქვენ? დიდარი მეგობრები შეიძლება მყავს, მაგრამ დიდარი მეგობრები ძვირადღირებულ საჩუქრებს არ ჩუქნიან, მაგისთვის არ ყვანან მეგობრები, ანუ ზოგადად რო ძვირადღირებული საჩუქრები მაჩუქა. მახსოვს ხარდამჭერმა ერთად ჩემმა მეგობარმა საათი მაჩუქა ამას წინათ. ფერერი. გუშინ წინ ყავაზე დამპატიჟეს საჩუქარი ესა. იმის წინ კიდე საწერკალამი კოლეგა მაჩუქა. რა ღირს ეს საწერკალამი? ალბათ არ ვიცი, ჭირდებოდა და მაჩუქა და ალბათ 7 ლარი ალბათ, რა ვიცი. ბოლოს მე ვიღე ძალიან ბევრი საჩუქარი, მაგრამ ნაკლებად აღსანიშნე, როდესაც გადავიხედე დაბადების დღე. თუ რამე საჩუქარი მიმიღია, ყოველ შემთხვევაში არ მგონია რომ თქვენი ინტერესის სფეროში მოხდეს. ბოლო ერთი წლის განმავლობაში რა საჩუქარი მიიღეთ? ისეთი, რომელსაც დეკლარაციის შეტანა ჭირდება. მე მგონი არ მემეღია ასეთ საჩუქარს. ცხოვრებაში ამბობთ თუ როგორ? ბოლო ერთ წელს. ბოლო? ერთ წელში. ყველაზე ძვირად ღირებული საჩუქარი, ალბათ ბოთლი ღვინო. არ გავანაწყენოთ მეუღლე და გავიხსენე რა მაჩუქა. მე მგონი საგზური მაჩუქა სასტუმროში ვიყავით. კახეთში თუ ვარცხდები. ეს ირაკლი შეგელია, თბილისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილე და ამავე სასამართლოს უვადო მოსამართლე. მის ქონებრივ დეკლარაციაში წერია, რომ ვიღაცამ თანხა ასესხა. თან ზეპირსიტყვიერი შეთანხმების საფუძველზე $24,000. ჩნდება ეჭვი, რომ თანხა სასამართლო კლანის გავლენიან მოსამართლეს არ უსესხებია და ამ ჩანაწერით არალეგალური შემოსავლის გამართლებას სადა. ამიტომ შენგელიას ვთხოვეთ, დაგვისახელოს, ვინ არის ადამიანი, ვინც მას ფული ასესხა და რატომ. მიდასტურებთ, რომ ვისესხე. მე მყავს მეგობრები ქვეყნის ფარგლებს გარეთ, რომლებიც ემიგრაციაში არიან ბევრი წლების განმავლობაში და მადლობა ღმერთს, მათი სახით მყავს ადამიანები, რომლებიც არიან, ზოგავენ იქ თანხებს, გარკვეულ თანხებს, რომლებიც ეხლა არ ჭირდებათ იქ. მანდამაინც ბანკიდან უნდა ამეღოს ეს ხი, მანდამაინც პროცენტი უნდა მეხადა. უბრალოდ არ ამაკ მისგან ნებართვა აღებული, რომ გავამშღავნო ეს ადამიანი. ამერიკაშიც არიან და ევროპაშიც. ეს შემიძლია დაგიდასტური. არა, ამ შემთხვევაში მხოლოდ ერთმა ადამიანმა გავამიცა. არის შეერთებულ შტატებში, არის ჩემი ოჯახის მეგობარი, ძალიან ახლობელი.
მოსამართლე არ ასახელებს ადამიანს, ვინც მას ფული მისცა და თავად აძლიერებს ეჭვს, რომ თანხა ნასესხები არ არის. შენგელია ამტკიცებს, რომ ვინც მის $24,000-ზე კითხვას ომს, სასამართლოს დისკრედიტაციას ცდილობს. ჭვები მიჩდება სხვა რაღაცაზე. როდესაც სასამართლო სისტემაში რაღაცა მნიშვნელოვანი საკითხი ხდება, მხოლოდ მაშინ ხდება გამომჟღავნება და აფიშირება, თითქოს და აფიშირება, რომ მოსამართლეები რაღაც კორუფციულ სკანდალში არიან გახვეული, ან რაღაც სასწაულებს აკეთებენ. უშინ წინ დაანონს და რომ 26 მაისს არის მოსამართლეთა კონფერენცია, სადაც არჩეული უნდა იყვნენ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები. სწორედ ალბათ ამასთან არის კავშირი, თორე ერთი წლის განმავლობაში არავის არ გახსენებია ირაკლი შენგელიას ქონებრივი დეკლარაცია, რა დარღვევა ჰქონდა მას თუ არ ჰქონდა დარღვევა. სასამართლო კლანის ბოსის ხელფასი 2020 წელს 107,967 ლარი იყო. მისი მოსამართლე ცოლის ანაზღაურება 61,381 ლარი. დამატებითი ანაზღაურება 2160 ლარი. გიორგი მიქაუტაძის მეუღლემ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან მიიღო, სადაც ის ლექციებს კითხულობს. ანუ მთელი წლის განმავლობაში მიქაუტაძეების შემოსავალი 171,518 ლარს არ აღემატებოდა. ახლა ვნახოთ რა ხარჯი ჰქონდათ. საბანკო სესხების დასაფარად 47,645 ლარი გადაიხადეს. 9,900 ლარად იყიდეს მიწა რაჭაში, 90,000 დოლარად, ანუ იმ დროინდელი კურსით 272,000 ლარად კიდევ ერთი მიწა. ახლა კიდევ ერთხელ დავთვალოთ მიქაუტაძეების შემოსავალი. ის 171,518 ლარია, გასავალი 329,000 ლარი, ანუ დაახლოებით 158,000 ლარით მეტი დახარჯა მიქაუტაძემ, ვიდრე მიიღო. თუმცა მოსამართლე გვიმტკიცებს, რომ მიწა სესხით იყიდა, კიდევ დანაზოგს ინახავდა და თუ კარგად დავთვლით, ყველაფერი რიგზეა. მე მაქვს ორი იპოთეკური სესხი აღებული იმავე წელს. ერთი არის მოცულობით 73,000 ლარი, ხოლო მეორე არის 185,000 ლარი. ანუ აი ეს რომ დააჯამოთ ახლა 73,000 ლარი, 185,000 ლარი, პლუს ამას რომ დაამატოთ ხელფასი 107,000 ლარი და ჩემი მეუღლე 71,000 ლარი და თუ ნახავთ 2019 წლის დეკლარაციას, იქ ნახავთ რომ მე და ჩემი მეუღლეს სადღაც 40,000 ლარამდე დანაზოგიც ჰქონდა, რომელიც დეკლარაციაში არის ასახული. აი ეს დათვალეთ, მიუმატეთ, ელემენტარული არითმეტიკა არის და თუ შეიძლება სწორი ციფრები გააგებინეთ მაყურებელს. კიდევ ერთი, ვინც 2020 წელს ძვირადღირებული საჩუქარი მიიღო, ეკონომიკის მინისტრია. დეკლარაციის მიხედვით ნათია თურნავას შავი ზღვის სანაპიროზე ბინა აჩუქეს. ეკონომიკის სამინისტრო წერილობით გამოგზავნილ პასუხში გვიმტკიცებს, რომ ბათუმში კობალაძის 4 ნომერში მდებარე ბინა ნათია თურნავას მეუღლემ დავით ვეშაპიძემ აჩუქა. ის ვეშაპიძეს 2017 წელს შეუძენია და 3 წლის შემდეგ გადაუწყვეტია მინისტრი მეუღლისთვის საჩუქარი გაეკეთებინა. მოგესალმებით საქართველოს მთავრობის სახელით. საქართველოს პარლამენტში თუ ვინმეა საჩუქრებით განებივრებული, ეს ვასილ ჩიკოგიძეა. ოზურგეთის, ლანჩხუთის და ჩოხატაურის მაჟორიტარი. ერთადერთია მთელს პარლამენტში, ვინც ოფიციალურ დეკლარაციაში დაუფარავად ჩაწერა, რომ $20,000-იანი საჩუქარი მიიღო. რა ბრენდისაა და ვინ აჩუქა დეპუტატ საათი, ამას ჩიკოგიძე არავის უხელს. ვინ გაჩუქა საათი, ბატონო ვასილ? მაშინ ისახმია საათი ვაჩუქა. ეს ყველაზე ძვირად ვიღე. შეიძლება ბარო ვაჩუქე, რომ მე ვაჩუქა მე საათი. რაღაცი პასუხი ეს რაღი ნადილადრე აღენაცვლე. არ დამილიყო ჩემ ტელეფონზე, არ დარეკო მეორეჯერ. რატო ბატონო ვასილ, რა პრობლემაა რომ დაგირეკო დეპუტატი? არ დამილიყო ჩემ ტელეფონზე. ბატონო ვასილ, ხშირად იღებთ ასე ძვირადღირებულ საჩუქრებს?